ილუზია არსებობს საზოგადოების ნაწილში უკვე აი პრაქტიკულად რაღაც ტრადიციულად რა, რომელიც ამბობს, რომ რაღაცა ძლიერი ხელი გვჭირდება რა და პარალელი არის ხოლმე რაღაცა, ან შეიძლება რა სასაცილოა, მაგრამ შეიძლება დავით აღმაშენებელთან, რა ვიცი, სტალინთან და რაღაც. ალბათ იმას ვერ ხვდებიან, უბრალოდ საზოგადოების სტრუქტურა 21 საუკუნეში რა დღეს აი ესეთ კაპიტალისტურ საქართველოს საერთოდ სხვა არის რა ანუ ჩვენ არც რაღაცა მიწაზე მიჯაჭული გლეხები ვართ რომლებიც რაღაცა მეფის და ფეოდალის წარმატებაზე ვიყავით დამოკიდებული რომ ვიღაცა არ შემოგვსეოდა და უბრალოდ ჩვენთვის წყნარად ვცხოვრობდით მაშინ და არც საბჭოთა კავშირში არ ვცხოვრობთ რა სადაც რაღაცა ეს ეკონომიკური განვითარება მაინც მიდის ხალხამდე ხო ანუ ჩვენ ვცხოვრობთ ისეთ ქვეყანაში სადაც რა ვიცი ხა შენ წარმომავლობას და წარმოშობას პრაქტიკულად არანაირი აზრი არ აქვს რა აი ქართველები რო ვართ რომ დავიბადეთ აქ და აქ გავიზარდეთ და მთელი ცხოვრება გვინდა რომ აქ გავატაროთ რეალურად საქართველოს მართველი კლასისთვის არაფერს არ ნიშნავს რა უბრალოდ ხარ რაღაცა სამუშაო ძალა რომელიც თუ არ იმუშაობს მათი პირობებით უნდა წახვიდე. ხარ დაბრკოლება მაგდროს რომ რაღაცა ხმას მოიღე პირიქით და შეუშლი რა. მოიპოვონ რაღაც რესურსი, უნდა ააშენონ ჰესი, უშლი ხელს, ხო? უნდა წახვიდე. ცხოვრობ ქალაქში, შრომობ სადღაც, ხო? უნდა იშრომო მათი პირობებით. თუ არა და უნდა წახვიდე. თუ არა და ნუ შექცვლიან რა, ეხლა რა პრობლემაა, ხო, როგორც, რა ვიცი, ქართველი მიდის და სადღაც და ვიღაცას ანაცვლებს, რომელიც დაბალ ხელფასზე არ არის ამუშაოთ, მზად ისევე ჩაგვანაცვლებენ რა და არ ვიცი, მე მგონი რომ ეხა ამ პოლიტიკური ძალების მთელი მოღვაწეობა, აი ნაცებიდან მოყოლებული და ქოცებით გაგრძელებული, ხო, მთელი ბოლო რაღაც 2 წლის პოპულიზმს თუ არ ჩავთვლით, ეგ იყო რომ შენ თავს მიხედე რა. ანუ საქართველოს რაღაცა ყობახიძე იძახდა რომ ეროვნება არ არსებობს და რაღაცა საშიშია ეს ნაციონალიზმი, ხო? რა ვიცი, ანუ პრემიერ-მინისტრი ამბობს მაგას ხალხო, ეხა ვინმე თუ ეხა ამას იტყვით რომ ვიგონებთ ან არ ყოფილა, ნუ არ ვიცი რა ღმერთმა ხელი მოგიმართოთ, მაგრამ ფაქტია რა და აი სექტემბრიდან რეებიც დაიწყო რომ ეს რაღაცა ხელისუფლება რომელიც რაღაცა ლიბერალიზმზე და რაღაცეებზე ლაპარაკობს 10 წლეულები და თითქოს იდეოლოგია არ გააჩნია და არაფერი არ უნდა გარდა იმისა რომ თავისთვის წყნარად იყოს და ფული იშოვოს ხო თქვა რომ რაღაცა ყველა ხართ ნაცები, ყველა ხართ აგენტები და ჩემს მეტი ეხა არავინ აღარ იქნება, იმიტომ რომ რაღაც deep state და გლობალური ომის პარტია და რაღაცეები მოდიან, რომელსაც მე არ განახებ, მაგრამ სიტყვაზე უნდა მენდო და წინააღმდეგობას თუ გამიწევ, უბრალოდ გაგანადგურებ რა.